მეგზევეებს პროფესიული დღე პრემიერ-მინისტრმა და ინფრასტრუქტურის უწყების ხელმძღვანელმა მიულოცეს. მათ შორის 16 საუკეთესო კი დააჯილდოვეს. გზის მშენებლობებთან შეხვედრისას რეგიონული განვითარების სამინისტრომ ბოლო ერთი წლის განმავლობაში რეალიზებული და მიმდინარე პროექტების პრეზენტაციაც მოაწყო. ეს მხოლოდ ნაწილია იმ დიდი პროექტებისა, რომელსაც რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტრო საქართველოს მასშტაბით ახორციელებს. სამინისტრომ 2011 წელს ჩატარებული საგზაო-სამშენებლო და სარეაბილიტაციო სამუშაოებზე წლის ანგარიში საზოგადოებას ქორთიარდ მარიოტში გააცნო. ვინაკითხეთ, რომ ბევრი პროექტი განხორციელდა, თქვა, ტურისტული ინფრასტრუქტურის განვითარების მიმართულებით და ეს არის კონკრეტული ხიდები, კონკრეტული გვირაბები. ეს არის კილომეტრაჟი, ძალიან დიდი კილომეტრაჟი ჩვენ დაახლოებით ჩვენი არსებული გზები მეშვიდეს ხოლო წელს რეაბილიტაციას ვახდეთ. მასშტაბური ინვესტიციები 4 ძირითადი მიმართულებით განხორციელდა. ერთი წლის განმავლობაში დასრულდა საავტომობილო გზების, ხიდების და გვირაბების მშენებლობა. 2011 წელს უახლესი ტექნოლოგიებითა და თანამედროვე სტანდარტების შესაბამისად რეაბილიტაცია ჩაუტარდა რიკოთის გვირაბს. უკვე დასრულებულია ზუგდიდი-მესტიის საავტომობილო გზის მშენებლობაც. უწყების ანგარიშის წარდგენას დღეს პრემიერ-მინისტრიც დაესწრო. საგზაო ინფრასტრუქტურის რეალურ მშენებლობას ორი ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი აქვს. ერთი, რომ ადამიანი საკუთება თვითონ მშენებლობის პერიოდში, მაგრამ მეორე ასევე ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ გზის დასრულების შემდეგ ეს დამატებით სამუშაო ადგილებს ქმნის კერძო სექტორის განვითარებისთვის. დღეს ის ფაქტი, რომ საქართველო არის რეგიონული ცენტრი, სავაჭრო, საინვესტიციო, ტურისტული რეგიონული ცენტრი, ეს რა თქმა უნდა ძალიან დიდი წვლილი ამაში შეტანილი აქვს საგზაო ინფრასტრუქტურას. 2011 წელს დასრულდა აღმოსავლეთიდან დასავლეთის მიმართულებით ჩქაროსნული ავტომაგისტრალის სვენეთი-რუისის მონაკვეთზე ორი გვირაბისა და საავტომობილო გზის მშენებლობაც. ერთ-ერთი ძირითადი არის სვენეთი-რუისის 15 კილომეტრიანი მონაკვეთის ექსპლუატაციაში გაშვება თავისი გვირაბებით. ეს არის ერთ-ერთი მონაკვეთი და სეგმენტი, რომელიც შეადგენს ევროაზიური დამაკავშირებელი S60 მაგისტრალის სეგმენტს. წლის ანგარიშის წარდგენას ქორთიარდ მარიოტში მეგზევეებიც ესწრებოდნენ, რომლებიც დღეს პროფესიულ დღეს აღნიშნავენ. ღონისძიებაზე რამაზ ნიკოლაიშვილმა პრემიერ-მინისტრთან ერთად საგზაო კომპანიებისა და დეპარტამენტის წარმატებული თანამშრომლები დააჯილდოვეს. მნიშვნელოვანია, სტიმულს გაძლევს მუშაობაში ადამიანს, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ საოცრად დიდი მნიშვნელოვანი გზები გავაკეთეთ. ეს იყო ზუგდიდი, ჯვარი, მესტია, ლასტელის მონაკვეთზე. მომცეს ბედნიერება, როგორც უხუცეს მეგზევე, ბედნიერება, რომ მეთქვას უცხოელებისათვის. მომბზანდით, ნახეთ, შეხშურდეთ. ინფრასტრუქტურისა და რეგიონული განვითარების სამინისტრომ უკვე დაიწყო ქუთაისის ზესტაფონის გზის მშენებლობის სამუშაოების მოსამზადებელი ეტაპი, სადაც პროექტით გათვალისწინებულია ქუთაისის შემოვლითი და სამტრედიის ახალი გზის მშენებლობა. სამუშაოები მიმდინარეობს აჭარის შემოვლითი გზის ერთ-ერთ სეგმენტზე, ქობულეთის მონაკვეთზეც, სადაც რკინიგზის გადამკვეთი ესტაკადა აშენდება. ბოლო წლების განმავლობაში ქართველმა მეგზევეებმა ათასობით კილომეტრზე იმუშავეს. მხოლოდ 2011 წელს საქართველოში 520 კილომეტრის სიგრძის გზის რეაბილიტაცია მოხდა. ამასთანავე განახლდა 39 ხიდი. ამას წელსვე გაემატა 8 ახლად აშენებული ხიდი და 4 ახალი გვირაბი. აგრეთვე აშენდა რამდენიმე ათეული კილომეტრის სიგრძის ახალი საავტომობილო გზები. ქვეყნის ყველაზე მასშტაბური ინფრასტრუქტურული პროექტი, რომელსაც რეგიონული განვითარების სამინისტრო ახორციელებს, ბუნებრივია საქართველოს ცენტრალური ჩქაროსნული მაგისტრალია. ცოტა ხნის წინ გაიხსნა სვენეთი-რუისის 15 კილომეტრიანი მონაკვეთი. ეს მასშტაბური პროექტი საავტომობილო გზასთან ერთად 800 მეტრიან გვირაბს აერთიანებს, რომელსაც მალე 2-900 მეტრიანი ესტაკადაც მიემატება. რიკოთის გვირაბს კი სრული რეაბილიტაცია უახლესი ტექნოლოგიებითა და თანამედროვე სტანდარტების შესაბამისად ჩაუტარდა. მნიშვნელოვანი სამუშაოები შესრულდა არამაგისტრალურ გზებზეც. მაგალითად, ზუგდიდი, ჯვარი, მესტიის მონაკვეთზე რეაბილიტაცია ჩაუტარდა 136 კილომეტრიან გზას, აგრეთვე აშენდა 2 ახალი გვირაბი. ილიას ტბასთან მისასვლელ გზაზე კი დაიგო ასფალტის საფარი. მოეწყო ხელოვნური კუნძულები მათთან მისასვლელი ხიდებით. ასევე თითქმის 3 კილომეტრიანი ველობილიკი. ველოსიპედების გზები აშენდა ყვარელსა და ქუთაისშიც. აქ აღმაშენებლის გამზირზე ევროსტანდარტების შესაბამისი 7 კილომეტრიანი ველობილიკი მოეწყო.
ეს მხოლოდ წელს განხორციელებული საგზაო პროექტების მოკლე ჩამონათვალია. პარალელურად კი გრძელდება მუშაობა როგორც ცენტრალურ მაგისტრალზე, აგრეთვე აჭარისა და თბილისის შემოვლით გზებზე და ასე შემდეგ. საავტომობილო გზების მშენებლობა საქართველოს ყველა კუთხეში მიმდინარეობს, გარდა ქვეყნის ოკუპირებული რეგიონებისა, მიუხედავად იმისა, რომ ისინი საუკუნეების განმავლობაში საქართველოს ისეთივე განუყოფელი ნაწილები იყო, როგორც ყველა სხვა.